იუსტიციის სახლი. ყველაფერი ერთ სივრცეში. გურჯაანში მაისში იუსტიციის სახლი ოფიციალურად გაიხსნება. მასში ერთდროულად განთავსებული იქნება საჯარო და სამოქალაქო რეესტრები, ასევე არქივი, ნოტარიუსი და პროკურატურა. მშენებლობა გურჯაანში კომპანია კომერ პლუსმა ერთი წლის წინ დაიწყო და ძირითადი სამუშაოები აქ უკვე დასრულებულია. ინტენსიურად მიმდინარეობს სამუშაოები, ისე რომ სულ მალე მაისის შუა რიცხვებისთვის გურჯაანის მოსახლეობას ჩაბარდება იუსტიციის სახლი, რომელშიც სწრაფად, მარტივად და კომფორტულად გაუწევენ მოსახლეობას სხვადასხვა ტიპის სერვისები. 24 საათიანი მუშაობა გვაქვს, რომ ჩვენ ეს იუსტიციის სახლი ჩავაბაროთ მოკლე ვადაში. გეგმავთ, რომ მაისის დასაწყისში რომ ჩავაბაროთ ეს ობიექტი. შავი სამუშაოები მორჩენილია, მიმდინარეობს შიდა სამუშაოები.